მოგესალმებით, ზვირფას ოტელემაყურებლებო, ჩვენ ვართ გადაცემაში საგასაყართან. დღეს ჩვენ გვინდა ვისაუბროთ საკითხზე, რომელიც ეხება ღვთისმსახურებას. ეს არის უმთავრესი ქრისტიანის მოწოდება და აი მსახურების, ქრისტიანული მსახურების ერთ-ერთი ცენტრალური საკითხი. ეს არის წმინდა ზიარებასთან მიახლება. ჩვენ ვიცით, რომ ზიარებასთან დაკავშირებით არსებობს გარკვეული ფორმა, თუ როგორ უნდა მივიახოთ, როგორ უნდა მოვემზადოთ, ამას წინ უსწრებს აღსარება, გარკვეული სახით მარხვა. თუმცა ჩვენ ხვდებით დღეს სხვადასხვა მიდგომებს და გარკვეული განსხვავება სხვადასხვა ეკლესიაში ამასთან დაკავშირებით არსებობს სხვადასხვა პრაქტიკა. აი ამ საკითხების შესაძერებლად და განსამართად ჩვენ დღეს სტუდიაში მოვიწვიეთ დეკანოზი ლონგინო სუარიშვილი, საქართველოს საპატრიარქოს სასულიერო აკადემიის კანონიკური სამართლის კათედრის გამგე. მამა ლონგინოს, მოგესალმებით. მოგესალმებით, მამა. მადლობა მოწვევისათვის. მადლობა, რომ მოგბრძანეთ. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ ჩვენ ხვდებით სხვადასხვა მოძღვრის შემთხვევაში სხვადასხვა მიდგომას და მორწმუნე ადამიანებში ძალიან ბევრ კითხვას იწვევს ეს. საკითხები არის მრავალფეროვანი, რაც უკავშირდება ზიარებას. დაწყებული იქიდან, რომ შეიძლება სხვა ტაძარში, არა იმ ტაძარში, სადაც მოძღვარი ყავს, სხვა ტაძარში მოხვდეს მრევლი და კონდეს თავისი მოძღვრის კურთხევა ზიარებისთვის, იქ მიიღებენ თუ არა და აზიარებენ თუ არა, ამ საკითხიდან დაწყებული, დამთავრებული იმით, რომ სხვადასხვა მოძღვარ შეიძლება სხვადასხვა შეხედულება ქონდეს, თუ როგორ მოამზადოს მრევლი ზიარებისათვის. აი რა ჩარჩოებში შეიძლება ეს მიდგომები არსებობდეს და რა განსაზღვრავს აი ამა თუ იმ მიდგომას. თქვათ, დავიწყოთ ზოგადი მიმოხილვით აი ზიარების შესახებ, არსი ამ ზიარებისა, ძალიან მოკლედ, რომ მერეს ყველაფერი მოვასწროთ სხვა საკითხებიც. დიახ, მამო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური საკითხია მორწმუნე ადამიანის ცხოვრებაში და მით უმეტეს ჩვენს ეკლესიაში ზიარებასთან დაკავშირებული საკითხები, თქვათ. რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა, ორიოდეს სიტყვით საჭიროა მიუხედავად იმისა, რა თქმა უნდა, მორწმუნე ადამიანი გასნობიერებულია, როცა ეზიარება, რა არის ზიარება მისთვის და რა მნიშვნელობის მატარებელია მის სულიერ ცხოვრებაში, მაგრამ მაინც ორიოდეს სიტყვით მინდა ამაზე ყურადღება გამომახვილოთ, ამაზეც, რომ როგორც წმინდა მამები განმარტავენ, როგორც ეს საეკლესიო კანონებში ასახული და რასაც ზოგადად ეკლესია გვასწავლის და რაც ყველაზე მთავარია, სახარება რას გვასწავლის ზიარებაზე, სათავე საიდან იღებს. იოანე სახარების მეექვსე თავში მაცხოვრე პირდაპირ ამბობს აი ამ სიტყვებს, რომ ის, ვინც არ შეჭამს ჩემს ხორცს და არ დარებს ჩემს სისხლს, მას ჩემთან წილი არ ექნება. და ვიცით ხო იქ, რომ ბევრი ადამიანი, თქვათ, იუდეველები და სხვა ადამიანები პირდაპირი გაგებით გაიგეს და ეგონათ, რომ მაცხოვრმა ჰანიბალიზმისკენ, ანუ კასიჭამიობისკენ მოუწოდა და ამის გამო დაბრკოლდნენ. ანუ ფაქტობრივად მაცხოვრმა განსაზღვრა ზიარების მნიშვნელობა მორწმუნე ადამიანის ცხოვრებაში, რომ საერთაი მაქსიმ აღსარებელსაც აქვს ესეთი თავის ერთ-ერთ ნაშრომში, რომ ზოგადად ქრისტიანი ადამიანი მოწოდებულია გამხრთობისაკენ. გამხრთობისათვის ადამიანისთვის მიცემულია სხვადასხვა საშუალებები, თქვათ, ღვაწლი, სხვადასხვა სახის თხოვ სათნოებები, ლოცვა, მარხვა, მოწყალების გაცემა. ან ყველაზე მეტად, რითაც ადამიანი შეიძლება ითქვას, რომ ღმერთთან თანაზიარებაში შედის მადლის მიერად და ქართლაც გამხრთობა ხდება ადამიანის, ეს არის სწორედ ქრისტეს ხორცისა და სისხლის, ანუ წმინდა ზიარების მიღება. ანუ ეს არის საიდუმლო და საიდუმლო და აქედან გამომდინარე, აი სრულყოფილი ქრისტიანად რო იწოდებოდეს ადამიანი, მისთვის არის აუცილებელი, რა თქმა უნდა, პერიოდულად წმინდა ზიარების მიღება. ისე რომ ეს და ჩვენ ვიცით, რომ თავად მაცხოვრმა განსაზღვრა წმინდა ზიარება საიდუმლო ერობის დღეს და თავის მოციქულებს კიდევ გაუმეორა, რომ როდესაც პური მიაწოდეს, უთხრა, რომ ეს არის ხორცი ჩემი ახლი აღთქმისა, განტეხილი თქვენთვის მისატოებელად სოდვათა, რასაც ჩვენ წირვის დროსაც ვიმეორებთ და შემდეგ უკვე სასმისი მიაწოდა ღვინით, რაზეც უთხრა, ეს არის ჩემი სისხლი ახლის აღთქმისა, თქვენთვის და მრავალთათვის დათხეული მისატოებელად სოდვათ და ამას ყოფთით სამარადისოდ მოსახსენებელად ჩემდა. ასე ვთქვათ, აი იმ დღიდან მოყოლებული, რაც მართლმადიდებელი ეკლესია დაფუძნდა და არსებობს,
ეწმინდა ევქარისტია ზიარების საიდუმლოს, ეს ვთქვათ, უცხოთა დაღესრულება და ეს არის ცენტრი ქრისტიანული ცხოვრების და ლიტურგიული ცხოვრების, რა სათქმა უნდა გაგრძელდა ვიდრე მეორედ მოსვლამდე. აქედან გამომდინარე, ყოველი ადამიანი, რომელიც დაკავშირებულია ეკლესიასთან, ითვლება ეკლესიის წევრად, აუცილებელია, რომ შეძლებს დაგვარად, ხშირად მიახლოს ამ საიდუმლოს. უნდა ვიცოდეთ, რომ ზიარება დადგენილია როგორც სამღვდელოებისათვის, ისე არის ადამიანებისათვის. ეს არის ყველასთვის, ასე ვთქვათ, განკუთვნილი მსხვერპლი. ქრისტემ თავისი თავი ყველა ადამიანისათვის გაიღო მსხვერპლად. ამიტომ იქ, ასე ვთქვათ, რაიმე რასობრივი, ან ვთქვათ, რაიმე, ასე ვთქვათ, სტატუსობრივი სხვაობის დაწესება არ შეიძლება, ვთქვათ, ის შეიძლება ხშირად ეზიაროს, ან არ შეიძლება ხშირად ეზიაროს. ხშირი ზიარება ყველასთვის არის დადგენილი, როგორც სამღვდელოებისთვის, ისე მრევლისთვის. ახლა ეს ზიარების ეს ნაწილი დაფუძნება და შინაარსის შესახებ მეტნაკლებად მრევლმა მეტნაკლებად უკეთესად იცის, არ მინდა დიდხან შევჩერდეთ ამაზე, გადავიდეთ სპეციფიკაზე. თქვათ, ჩვენ ხედავთ, რომ მზადება სჭირდება იმას, რომ ადამიანი მიახლოს ზიარებას, არ შეიძლება უდიერად მიახლოს ადამიანი ზიარებას. და აი რა პრაქტიკები არსებობს და რატომ ჩამოყალიბდა ესა თუ ის პრაქტიკა, რატომ არის ესეთი მრავალფეროვანი მიდგომა, ზოგი ამარხულებს წინასწარ, ზოგი სასულიერო პირი თვლის, რომ უფრო მსუბუქად არის შესაძლებელი ზიარებისთვის მომზადება და აი ამგვარი განსხვავებების შესახებ რო ვისაუბროთ. დიახ, რაც შეეხება ზიარებისათვის მზადებას, ნუ ბუნებრივია, რადგანაც ეს არის განსაკუთრებული სიწმინდე ეკლესიაში. მორწმუნე ადამიანი, ასე თქვა, შეძლების დაგვარად განსაკუთრებულად ემზადება წმინდა ზიარებისათვის. უპირველეს ყოვლისა უნდა ითქვას, რომ ჩვენ ვიცით ჯერ კიდევ საქმემოციქულთან და სამოციქულო სწავლებიდან, რომ ლიტურგია საღამო სტარდებოდა, ანუ დღის ბოლოს, და იქ ჯერ ესეთი მკაცრი წინა პირობები და მოთხოვნები არ იყო დაწესებული, როგორც ეს დღეს არის განსაზღვრული. თქვათ, რომ უზმოზე უნდა მიხვიდე, სპეციალური ლოცვები უნდა ქონდეს საკითხული, საღამოს ლოცვებს უნდა დაესწრო, მერე ლიტურგიაზე უნდა მიხვიდე, ლიტურგიას დაესწრო და თქვათ, რომ მერე აღსარება უნდა ქონდეს ჩაბარებული და თქვათ, ამის მერე შეიძლება რომ ადამიანი ეზიაროს. ანუ მთავარი პრინციპი. ანუ გამოკვეთო, თავდაპირველად ასე არ იყო. თავდაპირველად საღამოს ჩვეულებრივად ხდებოდნენ სერობაზე, ხო? მაქსიმალურად ახლოს იმეორებდნენ საიდუმლო სერობის მოვლენას. დიახ, მამო, აი ეს მაგალითად ეს ლიტურგია, რა თქმა უნდა, მოციქულთა დროიდან არსებობს. უბრალოდ ლიტურგია ყოველთვის არსებობდა. უბრალოდ იმ ფორმით არისო, როგორც ფორმითაც დღეს გაგვაჩნია. ანუ რა წამიდან უკვე ზიარების საიდუმლოს ეყრება საფუძველი, იმ წამიდან არსებობს ლიტურგიული მსახურება. მე ვამბობ, იმ ფორმებით არ არსებობდა, რა ფორმებითაც ეს დღეს არის დადგენილი, რომ წინა საღამოს თქვა წუხრისა და სისხლის ლოცვა ტარდება და მე თქვა მეორე დღეს ლიტურგიას თავისი ასე თქვა მსვლელობა გააჩნია, ხო არის ჯერი პროსკომიდია, მერე კათაკმელთა ლიტურგია, მერე მართალთა ლიტურგია და ბოლოს ეს ევქარისტიული კანონი. ჩვენ ვიცით, უძველი ლიტურგიები ვერად მოკლე იყო და ასე შემდეგ და აი პირველი ლიტურგიული მსახურების შესახებ თქვა ცნობებს იძლევა ძველი ადრეული პერიოდის მამები. როგორც არის თქვა იუსტინე ფილოსოფოსი, კლემენტი რომაელი თავის ეპისტოლებში წერია, რომ ძირითადად ითქმოდა საგალობლები, ანუ ეს ფსალმთა საგალობლები იყო. კითხულობდნენ გარკვეულ ნაწილს ძველი აღთქმიდან, შემდეგ კითხულობდნენ ახალი აღთქმიდან, სამოციქულო სახარებას, მერე კიდე გარკვეულ ლოცვებს ამბობდა მღვდელი და ამის შემდეგ ხდებოდა უკვე ზიარება მორწმუნეების. სხვათა შორის, აი ბასილი დიდი თავის 91 კანონიკურ ეპისტოლეში ამბობს, რომ ეკლესიაში არსებობს ორი ესე თქვათ გადმოცემა, არის წერილობით და არის ზეპირი. და ის ამბობს, აი სწორედ ეს ლიტურგიული მსახურება როგორ სრულდებოდა, ეს ზეპირ სიტყვრად გადაეცემოდა სასულიერო პირს, სასულიერო პირიდან, ეს არ იყო წერილობით დაფიქსირებული. ანუ ის ძირითადი საიდუმლო ლოცვები, რითაც ეს საიდუმლო აღესრულება. და ამის მიზეზებსაც განმარტავს, რომ თქვათ ეს საიდუმლო თვითონ გადაეცემოდა თაობიდან თაობას, რომ თქვათ სხვადასხვა ტრულად განწყობილ ადამიანებს ეკლესიისადმი, რომ ეს არ შეერყონათ, ან ამისი პროფანაცია არ მოეხდინათ და ასე შემდეგ. და მოგვიანებით უკვე ამისი წერილობითი ფიქსიაციაც ქვეხდება და ჩვენ ვიცით, რომ ლიტურგიური მსახურების საბოლოო რედაქტირება მოახდინა იოანე ოქროპირმა და შემდეგ ბასილი დიდმა, რომელთა ლიტურგიები დღემდე პრაქტიკაში გამოიყენება და შეიძლება თქვას თელის მართლმადიდებლური სამყარო, სწორედ ამ ორი დიდი მამის რედაქტირებული ლიტურგიას აღასრულებს და აი ამ რედაქციით ჩვენ დღესდღეობით სარგებლობთ. მაგრამ ზავრეთ, აი შემდეგ უკვე მსოფლიო კრებების პერიოდში ჩვენ უკვე ხვდება გარკვეული მოთხოვნები, ანუ რა წინაპირობებია საჭირო, რომ ადამიანი ეზიაროს. უკვე როდესაც ეკლესიის დევნა მთავრდება და ეკლესიას წყნარი ცხოვრების საშუალება მიეცა,
იქ ნელ-ნელა ამ ლიტურგიული მსახურების ფორმაც იცვალა და ეკლესიამ შეიძლება თქვას თავისი სახლთესახურო ტიპიკონი შეცვალა. რა მანამდე თუ დევნაში იყო და კატაკომბაში მიდიოდა ღამე შუა ღამისას და რაღაც ნახევარი საათით ლოცულობდა ზიარებულიყო, უკვე ეკლესიას მეოთხე საუკუნიდან სხვა ასე ვთქვათ რეალობაში აღმოჩნდა და მას მეტი გაქანება მიეცა რომ ასე იმო და პომპეზური გახდა. დიახ და შეცვალა სახლთესახურო ტიპიკონი. მათ შორის ლიტურგიული მსახურებაც. Და ჩვენ ვიცით რომ უკვე მეოთხე საუკუნიდან ფიქსირდება რომ ლიტურგიამ გადმოინაცვლა და დილის საათებში დაწესდა მისი აღსრულება. ეს კანონებშიც არის ასახული. და ძირითადად ორი წინაპირობა დასახელებული, რა წინაპირობას მაკმაყოფილებდეს მოწმუნე რომ თქვა ეზიაროს. იქ ერთი წერია რომ უნდა იყოს ნამარხულები და ამასაც გამარტავ რა იგულისხმება რომ მარხვაში იგულისხმება არა პირდაპირი გაგებით მარხვა, თქვა თი მარხვის დღეებში როცა ჩვენ მარხულობთ, არამედ უზმოზე ყოფნა. რო ესე იგი უკვე მოწმუნე ადამიანი ნაჭამი აღარ უნდა მისულიყო ზიარებაზე. ასე თქვა ჯობდა რომ პირველად ასე თქვა არაფერი არ მიიღო მას ზიარებამდე. მაშინ როცა ჩვენ ვიცით რომ მოციქულთა დროს ეს მოთხოვნა ჯერჯერობით არ იდგა და პავლე მოციქულის საყვადუროს კიდე ზოგი მთვრალიც კი მოდისო და ძალიან უდიერად ეზიარებაო და ეს არასწორი არისო. აქედან გამომდინარე ეკლესიამ იმისათვის რომ თქვა ეს მეტი კრძალვა დაეწესებინა, ამიტომაც თქვა ეს უზმოზე ყოფნა დააწესა, ანუ ნამარხულები იყოს ადამიანები და ამიტომაც დილის საათებში გადმოინაცვლა ლიტურგია. ეს არის თქვა ეს პირველი ძირითადი მოთხოვნა, რაც ჩვენ კანონებში გვხვდება. გარკვეული, რა თქმა უნდა, ლოცვითი მზადებაც არსებობდა და ღვთისახურებაზე დაწესებას, მაგრამ ეს კონკრეტულად არ არის განსაზღვრული. და მეორე, ძირითადი მზადება ზიარებისათვის, ეს არის სულიერი მზადება. მაგრამ ამას თან ახლავს ერთგვარი ხორციელი წინაპირობაც, ანუ ხორციელი სიწმიდის წინაპირობაც, რა იგულისხმება ხორციელ სიწმიდეში და სისუფთავეში. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ეს არ წარმოადგენს ერთ-ერთ უმთავრეს წინაპირობას. აი მაგალითად ტიმოთე ალექსანდრიელთან არის მინიშნება იმაზე, თქვათ, აი როდის არ შეიძლება რომ თქვათ ადამიანი ეზიაროს. იქ ერთი წერია რომ აი თქვათ ქალი ემზადება ზიარებისთვის და დედათა წესი დაეწყო, აი შეიძლება თუ არა ეზიაროს. ტიმოთე ალექსანდრი ამბობს რომ უმჯობესია თავი შეიკავოს, სანამ განიწმინდება ბოლომდე და მერე ეზიაროს, მაგრამ თუ ის სასიკვდილოს არ ეცელზია, ან მის სიცოცხლეს რაიმე საფრთხე მოქრება, ამ შემთხვევაში ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე მას უნდა მიეცეს ზიარება. ანუ ეს არ დაწარმოადგენს იმ დროს დაბრკოლებას. და მეორე ეს საუბარია ცოლ-ქრუთანაც ხორებას. იქას ტიმოთე ალექსანდრიელი ამბობს ესეთ რამეს, რომ როდესაც ადამიანი ემზადება ზიარებისათვის, წინა ღამეს ცოლ-ქმარმა ჯობია, რომ თავი შეიკავოს ხორციელი თანაცხოვრებისაგან. აი ეს ერთი მითითებებიც არის. თუმცა ხა აი ამასთან დაკავშირებით ხლა გაც გამახსენდა ანასტასი სინელი ერთ-ერთი გამორჩეული ეკლესიის მამა ამბობს, რომ რა თქმა უნდა, ცოლ-ქმარმა თანაცხოვრებისაგან უშუალოდ ზიარების წინა ღამეს თავი უნდა შეიკავოს, მაგრამ თუ მოხდა ისე, თქვათ, ქმარი წასულიყო შორგზაზე და დაბრუნდა სახლში, რომელსაც ერთმანეთ დიხანი არ უნახიათ და მონატრებამ განაპირობა ის, რომ თავი ვერ შეიკავეს. ამ შემთხვევაში ეკონომიტ დასაშვებია რომ ეზიაროს. ანუ აი, ის თქმა მინდა რომ ხორციელი ესე თქვათ, სიწმინდეც არის წინა პირობა, მაგრამ არა ისეთი კატეგორიული, როგორც სხვა სულიერი მზადება, გასნობიერება. მაგრამ რაც შეეხება ახლა თვითონ თქვა დღევანდელ პრაქტიკაში რა სირთულებსაც ვაწყდებით, უფრო ამაზე მიდა. აი ეს განსხვავებულობები აბნევს ძალიან შეიძლება ადამიანს. აი დღევანდელ პრაქტიკაში რა ასე თქვა წინაღობას ვაწყდებით ახლა ჩვენ და ხშირად მრევლი არის ხოლმე დაბრკოლებული, ხა არის რომ შეიძლება ახსერებას ჩემთან აბარებს და მისთვის მისალთან ახლმდებარე ტაძარში ჩადის და იქ ხვდელი აბრკოლებს და არაზიარებს. ანუ ეს ეუბნება რომ ვინ არის მისი მოძღვარი, ახსარებას რო ჩააბარა და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც აბრკოლებს. და რა არის, მოდი აი თქვა ჯერმისაზები ჩამოვთვალოთ, რა სუქმიან დაბრკოლებად ხვდლები. აი ეუბნებიან დაისწარი თუ არა შენ საღამოს ლოცვას. ზიარების წინა ლოცვები ბოლომდე წაიკითხე თუ არ წაიკითხე. აი ახსარება რამდენი ხნით ადრე თქვი. და მე საერთოდ რა ვიცი ახლა შენ რანირად მოემზადე ან რა გააკეთე და ან ყველაზე უხეში ხოლმე რაც სმენია. როცა ჩაბარი ახსარება წადი და იქ ეზიარი. ანუ ზოგჯერ არის სამწუხაროდ რომ შემოგვდელმა თავისი პირადი სიმსე შექმნა ტაძარში და უცხო ტაძრის მრევლი არ გააკვირო ზიარებაზე. რაც მე ფიქრობ რომ სერიოზული დანაშაულია და ასეთი ქმედება არის არასწორი. ზოგადად უნდა გვახსოვდეს რომ ეს ეკლესიები რომელიც ეპარქიაში მდებარეობს წირავენ იმ მღვდელმთავრის სამაფორის ქვეშ და ვალდებული არიან, რომ საერთო წეს მიყვნენ. რა თქმა უნდა. ამიტომ მრევლი, რომელიც მოდის ეკლესიაში, მიჩემება ამ მრევლის, რომ ჩემი მრევლია და ის შენი მრევლი არის,
ცოტა ეს სწდება, რაც ეხლა ვთქვი, ზოგადად მრევლი არის ეკლესიის და უშუალოდ იმ ეპარქიის ქვეშ მყოფი. აი, ძალიან კარგ თემას შეხემ, ამავდროულად შეიძლება ცალკე საუბრის თემა იყოს მრევლისა და მოძღვრის ურთიერთობა და შეიძლება მე ცალკე აღსარების საიდუმლოზე საერთოდ ეს შეიძლება იგივე სულიერი მოძღვრის ეს ინსტიტუტი საიდან მოდის, რა ფუნქცია აკისრია. მაგრამ პირველი მოკლედ რაც უნდა ითქვას, ეს სწორი განსაზღვრება, რომ ეკლესიაში მწყემს თავარი სულიერი არის ეპისკოპოსი. თავის დროზე ვიდრე მეოთხე საუკუნემდე თამამად შეიძლება ითქვას, ღვთაების აღსარების მიღების უფლება არ ჰქონდათ. ამას პრეროგატივა ჰქონდა ეპისკოპოსს. და დღემდე ესეა, ავტომატურად ეს არის ეპისკოპოსის პრეროგატივა. ვთქვათ, როდესაც მრევლი მომრავლდა ეპისკოპოსი თავის საქმებით დაიტვირთა და უკვე ესეთი ხშირი ეპისკოპოსთან ურთიერთობა აღარ იყო მოსახერხებელი მრევლისათვის, უკვე ასე ვთქვათ, გამორჩეულ ღვთაებს, რომელსაც სათანადო სტაჟი ჰქონდა ღვთაების სულიერი გამოცდილება ცოდნა, უკვე ეპისკოპოსი თავის მეთვალყურეობით გარკვეულ ღვთაებს აძლევდა იმის უფლებას, რომ მას შეებარებინა აღსარება და განესაზღვრა, თქვა, თუ ეპიდემია იყო, დასადები ეპიდემია დაედო, თუ არა და ზიარებაზე დაბრკოლება არ შექმნა მრევლისათვის. და ამ მისიქით იმ სულიერ მოძღვარს სხვა რაიმე უფლებები, რა თქმა უნდა, არ გააჩნდა. ეპიდემიის დადებაშიც კი გააჩნდა რა სიმძიმის სოდვაზე იყო საუბარი. რაღაც სუბუქი ხასიათის სოდვაზე შეიძლება თვითონვე მიეცა შენდება, მაგრამ თუ აქ რაღაცა მძიმე ხასიათის სოდვაზე იყო, მაინც ისევ ეპისკოპოს მიმართავდა ღვთელი და ის იღებდა გადაწყვეტილებას, თქვათ, რა ეპიდემია დაედო, რა ხანგრძლივობით ან ზიარების უფლება როდის მიეცა და შენდება და ასე შემდეგ. დღეს ჩვენ აქ დღევანდელ პირობებშიც გვაქვს გამოკვეთილი გარკვეული შემთხვევები, როდესაც ღვთელი აღსარებაზე მოსულ ადამიანს შეიძლება აგზავნიდეს ღვთელთავართან საბოლოო პასუხისთვის და შენდობის ლოცვის ასაკითხად. ეს არის ძალიან ჯანსაღი და სწორი მიდგომა, მამაო, საერთოდ, რომ თუ განსაკუთრებული რამ არის. თუ განსაკუთრებული რამე, თქო, ყოველ ჯერზე ესეთი რამე არ შეიძლება, მაგრამ ეს ღვთლის ხრიდან არის ძალიან სწორი დამოკიდებულება ახლა. თუ მან აღსარებაში ესეთი რამე გითხრა, ძალიან ძიმე ცოდვა. რაზეც თქვა, აი, ეპიდემია უნდა განისაზღვროს, იცი, მაგრამ შენს კომპეტენციას აღემატება, როგორ ეპიდემია განსაზღვრო მისთვის. რამდენ ხნიანი. ამ შემთხვევაში სასურველია, რომ ღვთამთავარს მიმართოს. არის ესეთი პრაქტიკა, რომ ანთიტონეს აღსარებელი ღვთელი მიმართავს ეპისკოპოსს პიროვნების დასახელების გარეშე და თვითონ უბრალოდ პრობლემას ეუბნება, რასთან არის საქმე და შეიძლება ეპისკოპოსს მოუთხრას, რომ ესე და ესე მოიქეცი, ან შეიძლება ეს პიროვნება გაუშვას პირდაპირ ეპისკოპოსთან. ხა, პირადად მე მქონდა პრაქტიკაში ესეთი შემთხვევა, რომ ერთი პიროვნება მოვიდა, რომელმაც საკმაოდ ისეთი მძიმე ხასიათის ცოდვები მოინანია, ნუ წარსულში ჩადენილი. მაგრამ მე ასე თქვა, გაუშვი ეპისკოპოსთან. და ეპისკოპოსმა მოისმინა, შენდობა მისცა, მაგრამ გამოუშვა ჩემთან და თქვა, რომ ის მან განსაზღვროს, რა ეპიდემია დაგოც. ამ შემთხვევაში ყველა თქმა უნდა თავისუფალი ვარო, ეს ეპიდემია განსაზღვრო. მაგრამ მე მინდა ჩვენს პირვანდელ საკითხს მიუტრიალდე, აი, ზიარების სიხშირე და ასე შემდეგ. პირველი, რაც შეეხება ზიარების სიხშირეს, ანუ რა სიხშირით შეიძლება მორწმუნე ადამიანი აზიაროს. მე მახსოვს, რომ ეკლესიაში რომ დავიწყე სიარული 90-იანების ბოლოს, 2000-ის დასაწყისში, ის საკმაოდ ჯერ კიდევ ესეთი ტენდენცია იყო ჩვენს ეკლესიაში, რომ მრევლს ხშირად არ აზიარებდნენ ღვთლები. შეიძლება ზიარებინა წელიწადში 4-ჯერ, 5-ჯერ. მაგრამ არა ისე, რომ ყოველკვირა ესეთი რამე, ასე თქვათ, აი, როგორც ასე თქვათ, ითვლებოდა სერიოზულ დანაშაულად. მახსოვს, მე როდესაც ერთი ორ მოდელს კითხვა დავუშვი, უკვე სტუდენტი ვიყავ ისინი, რატო არ შეიძლება, რომ მრევლი ყოველკვირა ზიაროს? მან თქვა, რომ არ შეიძლება გაუბრალოდეს საიდუმლო. რეალურად, რო თქვათ, ეს იყო მათი ფანტაზიის, ასე თქვათ, წარმონაქმნი, რომ მსგავსი მითითება, მსგავსი განსაზღვრება არ მიგოჩნდა. პირიქით საპირისპირო გვაქვს ჩვენ ჩანაწერი კანონებში, აი, მაგალითად, ტრულის კრების 90-ე კანონში წერია, რომ სასულიერო პირი ან ჩვეულებრივი ქრისტიანი ადამიანი მორწმუნე, რომელიც ყოველგვარი მიზეზ გარეშე სამი კვირა დღეს ედიზე და რეზიარება, უკვე ამის გამო ეპიდემია დებოდა მას. ეპიდემია რატო ედებოდა? ესე იგი, ის ყველას გულგრილობაშია დადანაშაულებული, ესე იგი, ის ქრისტიანობის მიმართ იჩენს გულგრილობას. საერთოდ უნდა ითქვას, მამა, რომ უძველესი საეკლესიო წყაროების, ისტორიის წყაროები, კანონები პირდაპირ მიუთითებენ ხშირ ზიარებას. ის რომ რევლი ყოველკვირა უნდა ზიარებულიყო, ეს იყო როგორც ალფა და ომეგა. აი, 2:4, ეს რო ვთქვათ, ეს არასდროს არ ყოფილა არავის მიერ აკრძალული. უფრო მეტიც, აი, საიდან ვიცით, რომ ხშირად ეზიარებოდა მრევლი? ეხლა მაგალითად, აი, სანამ ხშირ ზიარებაზე გადავალ, მე მინდა კიდევ წინაპირობაზე ვისაუბრო. დაბრკოლება რატო ხდებოდა აი ჩვენს პერიოდში, თქვათ, რომ აი ხშირად არ უნდა ზიარებულიყო მრევლი? ერთი ის, რომ თქვათ, თქოს გაუბრალოვდება ეს. ეს, რა თქმა უნდა, ლოგიკური ეგ ნაგამოდინარი, რომ ღვთლები სულ ცოტა კვირაში ერთხელ ვეზიარებით და ზოგადად კვირის განმავლობაში რამდენი წირვას მოგიწევს, ყოველ წირვას უნდა ვეზიაროთ. არის ღვთლები, რომლის მორიგეობით ერთი კვირის განმავლობაში ყოველდღე წირავს.
თუ აგა უბრალოებაზე მიდგა საქმე, ღვდელიც ისეთივე ადამიანია, როგორც წერის ადამიანები, ხო, თავისი ბუნებით. ანუ რით ვარ დაზღვეული, რომ ღვდლის თვალშიც არ გაუბრალოდეს ზიარება? ანუ რა, რით განვასხვავებთ ღვდელს წერის ადამიანისაგან ამ კონკრეტულ სიტუაციაში? ანტის ლოგიკას მოკლებულია. მეორეს, თუ ეს არის მიზეზი, რომ არ შეიძლება ხშირად ეზიაროს, მაშინ ხშირად არ შეიძლება ტაძარშიც ვიაროთ, ყოველდღე არ შეიძლება ვილოცოთ, იმიტომ რომ შეიძლება მივეჩიოთ, გაუბრალოდეს და ანუ მაშინ გამოდის, რომ ყოველდღე არ შეიძლება ადამიანი იყოს ქრისტიანი, რომ ასე ვთქვათ მოწიწება არ დაკარგო. ამიტომ ეს, რა თქმა უნდა, ძალიან არა მყარი და უსაფუძვლო მიზეზებია, რის გამო შეიძლება ადამიანი დავრკოლო. მე ამის მიზეზად მიმაჩნია ერთი არასწორი პრაქტიკა, რაც ასევე ზიარების წინაპირობად გახდა. ეს არის ყოველი ზიარების წინ ახსარების მიღება. და თითქოს ახსარება გახდა უკვე ბილეთი ზიარებისათვის. ეს ძალიან არასწორი წარმოდგენა და არასწორი მიდგომა. ძალიან ხშირად, როდესაც ეს აქვს გასაკეთებელი, ფორმალობად იქცევა სწორედ ახსარება. არაფერი არ აქვს სათქმელი და მაინც ფორმა შესასრულებელია, რაღაცა უნდა დაწეროს მაინც და ძალიან ხშირად არის რაღაც ბანალური ახსარება, ბანალური შინაარსით. კი, ნამდვილად მომო, ძალიან ისეთ სერიოზულ საკითხს შეეხე, რაც მე ფიქრობ, რომ ძალიან სერიოზულად ყურადღება მისაქცევია. ანუ შეიძლება ეთქვას ახსარების პროფანაციასთან გვაქვს საქმე. ხო, იძულებული არის, რომ რაღაცა მოგიტანოს, სალაპარაკოთ და რეალურად ეს არ არის სინანულით ნათქვამი და არ არის რაღაც სიღრმისეული გაანალიზება, რაღაცა გადაცდომისა. არამედ არის ის, რომ ფორმალურად რაც ახსარებების რაც ლოცვაში წერია ხო შეწოდებები იქიდან ну რაღაცა ამოწერა მაინც და რაღაცას შესახებ საუბრობს. კი, ნამდვილად მომო, იმიტომ თვითონ ახსარების საიდუმლოს უმოკლედ რო შევეხოთ. ახსარება რა შეწოდება აი ბერძნულში ამას ეწოდება ექსომოლოგიტარიონ, აი როგორ აი ცეკ ქართულად თარგმნოთ, აი აღმოთქმა რაღაცისა, რაც გულზე მძიმედ გაწევს. ანუ რაც შენ თვითონ ტირი აქ ტანჯავს და გინდა რომ ეს რაღაც ამოიგლიჯო და აი ასე თქვა ამოაფრქვიო. რეალურად ანუ როცა ვდელი ადამიანს ეუბნება, რომ ყველა ვარიანტში ხლა რაღაცა მითხარი, რომ გაზიარო. ადამიანი არის რომ ესე ჭერში თვალებს აცეცებს რაღაცა და ფანტაზიორობს, ხლა რაღაც უნდა გამოიგონოს, შეიძლება საერთოდ არარსებული ცოდვა, რომ როგორმე ბილეთი მიიღოს ასე თქვა ზიარებისათვის. ეს რა თქმა უნდა არის გაუბრალოება თინო ზიარების საიდუმლოსთან მიმართებით და ახსარების საიდუმლოს ასე ვთქვათ მიმართებით. ახსარება უპირველეს ყოვლისა ეს ჩვენ ხოლმე არის ღვთლებს ახასიათებთ. ეხლა აი ეს მინდა ამაზეც მოკლედ გავამახვილო ჩვენი ყურადღება მამო, რომ ღვთლები ხშირად აბარებენ აძალებენ ადამიანს ახსარების თქმას. აი შენ დიდი ხანი არ გითქვია და ეხლა მოდი უნდა მითხრა ან რაღაც. საქმე რაშია ეხლა? არის აქ მოძღვრული მიდგომა. ხა შენ თუ ამჩნევ ადამიანი რაღაცა სირთულის ქვეშ არის და ერიდება შენთან მოსვლა და შენ პიროვნულად იცი რომ ერიდება, შენ შეიძლება ხა მოძღრული სიბზნე გამოავლინო და შენ თვითონ გამოხატო ინიციატივა რომ მოდი დავილაპარაკოთ. მაგრამ ჩვეულებრივ ადამიანისათვის ახსარების თქმის დაძალება არ არის სწორი, იმიტომ ეს ახსარებად არ შეიძლება. შენ თუ ძალით მოიყვანე და პროკურორივით კითხვები დაუსვი, რაზეც მანდა გიპასუხოს. ეს არის დაკითხვის პროცესი და არა ახსარება. ახსარება არის ის პროცესი, რაც თვითონ რეალურად ადამიანს აწუხებს. და თulis რომ ამისაგან უნდა განთავისუფლდეს და უნდა გამოასწოროს თავისი ცხოვრება. და რა ესეთი სახალისო ახსარებებიც არის განსაკუთრებით ბავშვებში. ადრე როქენი ისე ვისქენი ახლა. უკვე გასაგებია. ასე თქვათ გასაკეთებს. ვერ იხსენებს არაფერი ახლა თან მით უმეტეს როდესაც პატარა ბავშვია ლაპარაკი, იქ ძალიან რთული არის. მოთხოვო ყოველ კვირას ახსარება, შეიძლება პედაგოგიური თვალსაზრისით რაღაცებს მიუთითო, მაგრამ ჯერ ერთი მძიმე ცოდვაში ბავშვები არ არიან და თან ახლა ეს პრომეთის საშიშროება რო ფორმალურობად იქცეს. კი, ახლა ერთადერთ ხოლმე ჩემთან ბავშვები რომ მოყავთ, მე ხოლმე ესეთ რამეს ვეუბნები რომ შეგეძლო წელიწადში ორჯერ სამჯერ მოიყვანო რომ მიეჩიოს ღვთელთან ურთიერთობას, თორე არა ის რომ რეალურად მას აღსარებო აქვს. აი მაგალითად ხან ამას შევეხეთ, აი ასაკზეც მინდა ყურადღება გავამახვილო, რა ასაკი უნდა თქვას ადამიანმა აღსარება, აი რა გვაქვს მამებთან. აი ამას ეხება ტიმოთე ალექსანდრიელი თავის მე-16 კანონში და კიდევ იყო ერთი ესეთი ეკლესიის საეკლესიო მოღვაწე ეპისკოპოსი იოასაფ ეფესელი, ეფესოს ეპისკოპოსი მე-15 საუკუნეში. ის ამბობს რომ გააჩნია ბავშვი სიმწიფეს. არის ბავშვი რომელიც უკვე 10 წლიდან არის გააზრებული, ჩამოყალიბებული, არის ცოტა გვიან.
ყოველ შემთხვევაში საშუალო წელს ადგენენ 12-13 წელი, როცა უკვე შეიძლება მან გააზრებული აღსარება სტკმა მოეთხოვოს ბავშვს. Манамде ეს მაინც არის უკვე ინდივიდუალური მიდგომის საკითხი და ეს ხო შეიძლება აი და რაც ეღანა თქვი რომ შეიძლება უბრალოდ მიჩვევა ას რო კონდეს ადგილი რომ ყველთან ურთიერთობას მიეჩვიოს და არა ის რომ საჭიროებს ზიარებისათვის ბავშვი აღსარებას ეს ესეთი დამოკიდებულება ნამდვილად არ გვაქვს და ხლა რაც შეეხება კიდევ ზიარების წინაპირობებს რომ გარდა აღსარებისა რომ რა თქმა უნდა ყოველი ზიარების წინ ანუ რის თქმა მითხრა აღსარების თქმა არ არის სავალდებულო რა ინტერვალებით უნდა თქვა ადამიანმა მაშინ აღსარება და თქვათ ერთი აღსარების მერე რამდენჯერ შეიძლება ეზიაროს. მსგავსი განსაზღვრება, ასე თქვათ გრაფიკი, ჩვენ არსად არ გვაქვს დადგენილი. ვერცერთ საეკლესიო კანონში ჩვენ მსგავს გრაფიკს ვერ ვნახავთ და არც ისეთ ცნობილ მამებს ეს გრაფიკი არ აქვს დადგენილი. აი მაგალითად ერთი ცნობილი გვიანდელი პერიოდის საეკლესიო მამა ნიკოდიმოს თაწმინდელი, სამოდ განსწავლული პიროვნება იყო, ათონზე მოღვაწეობდა, მას ბევრი ნაშრომები აქვს, მათ შორის ჯულის კანონის განმარტება და აქვს ერთი ესეთი საინტერესო წიგნი აღსარების შესახებ. და იქ საუბრობს აი ამ ურთიერთობაზე გვლისა და სულიერი შვილის და აი ამ ინტერვალებზე. ის ამბობს რომ ზოგადად რა თქმა უნდა სულ რო აღსარებოთ იყოს ადამიანი არასწორია. მაგრამ ინტერვალს განსაზღვრავს თავისი პირად სულიერ მოძღვართან ურთიერთობის შედეგად, გაჩნია რა სოდებში რა ვნება აქვს, შეიძლება რაღაცა ვნებაშია და უნდა განთავისუფლდეს ვნებისაგან. და ის ამბობს რომ მაგალითად დიდი მარხვის წინო მაინც ერთი გენერალური ახსნა უნდა თქვას, რომ წელიწადში ერთხელ მაინც ყოველ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, წელიწადში ერთხელ ახლა, რო თქვა ადამიან აღსარება, ვერ ვიტყვით, ეს არის ნორმა და კარგი, მაგრამ ის არ ამბობს, რომ მანამდე თქვა მაზიარება უნდა ეკრძალოს. და ზოგადად საბერძნეთში არის ესეთი პრაქტიკა, რომ ზიარებაზე მისულ ადამიანს არ აფკოლებენ. თუნდაც მე არ ვიცნობდე ვინ არის. პირდაპირ არის მითითება, რომ აზიარე არ დააფკოლო და არ შეარცხინო ადამიანებში. და თუ შენ ამის შეეჭვიგებარება, მერე დატოვე და მერე გაესაუბრე. თუ ის გასაცნობიერებელი რამეში გააცნობიერე, ან თუ მას რამე სათქმელი აქვს, მერე გეტყვის. ერთადერთი როცა შემა ღდელმა პირდაპირ ზიარება შეუზღუდოს მორწმუნე ადამიანს, ეს არის შემთხვევა, როცა თავისინებით აღსერებაში ამობს ისეთ ძიმეთ სოდვას, რაც უმჯობესია, რომ ჯერ ეპიდემია იტვირთოს, განიწმინდოს სინანულით და მერე მოვიდეს ზიარებაზე. სხვა შემთხვევაში იმის გამო, რომ სხვისი მრევლია, საღამოს ლოცვას დაესწრო თუ არ დაესწრო, შეიძლება მას საპატიო მიზეზი აქვს ის გამო, რომ ლოცვას ვერ დაესწრო. ან ზიარების ლოცვები ბოლომდე წაიკითხო თუ ვერ წაიკითხე. ზიარების ლოცვები ხო ხო დღესაც გვაქვს იმ ხელა მოცულობისა, მიმახსოვს ჩემი სტეფანოსნობის პერიოდი, ზიარება არ მინდოდა იმის გამო, რომ ამ ხელა ლოცვები უნდა წამეკითხო. აი რუსულ ეკლესიაში, რაც ჩვენთან 12 ლოცვა არის ზიარების წინ, რუსულ ეკლესიაში, რუსულ ლოცვანებში არის 7. შეიძლება ბერძნებთან კიდევ უფრო განსხვავებული არის. ყოველ შემთხვევაში, თქვათ კვირაში რომ ორჯერ ეზიარება ადამიანი ან სამჯერ ეზიარება, შეიძლება ამ ლოცვების წაკითხვა მისთვის რაღაც დამაფკოლებელიც კი იყოს, მთლიანად ამ ლოცვების წაკითხვა. რა თქმა უნდა, მომო, ჯერ ერთი ის უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს ლოცვები ხოლმე ჩვენს ქართულ რედაქციაშია, ხო ეს მოცულობა 12 და კიდე დაამატებ ჯმანოდე 9 გალობა წინ მერე ბოლოს კიდე წამსი. ეს დროთა განმავლობაში იქნებოდა წმინდა მამათა მიერ. ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ მოციქულები ან მოციქულდროინდელი ქრისტიანები ამ ხელა ლოცვებს კითხულობდნენ. ეს დროთა განმავლობაში შეიქმნა და თან ეს სხვადასხვა მამების მიერ დაწერილი ლოცვებია. ზოგი ბასილი დიდის, ოქროპირის, დამასკელის, ხო და ასევე კიდე სხვადასხვა მამების. და აქნა გამომდინარე ის ბასილიმა რაც დაწერა მხოლოდ იმას კითხულობდნენ ზიარების წინ. რაც ოქროპირმა დაწერა მხოლოდ იმას კითხულობდნენ მისი მრევლი ასე თქვათ და იმ ეკლესიაში ზიარების წინ. ეს დაგროვდა. აქედან გამომდინარე ლოცვა ცუდი არასდროს არ არის არასდროს, მაგრამ აი ესეთ აუცილებელ წინაპირობად აქცია და ზოგჯერ მოწმე ადამიანს გონია რომ დაღლილი მიდის სამსახურის მერე, ან გადატვირთული კვირა ქონდა და აი თვალები ეხუჭება და გონია ბოლომდე უნდა წაიკითხოს რომ ეზიარო. რეალურად როდესაც ადამიანი იმის მაგივრად რომ ფიქრობდეს ლოცვის შინაარსზე და სიღრმეზე, როდესაც მთელი მისი აზრი გადატანილია იმის ფიქრზე, თუ როდის დამთავრდება ეს ლოცვა, უკვე აზრსაც გარგავს ესეთი ჩართულობა. ხო, რა თქმა უნდა, ეს არ არის ლოცვა. აღარ არის. და ლოცვა ხო არ არის წაკითხვა წიგნის მართაც პირდაპირ გაგებით. ლოცვა არის ურთიერთობა ღმერთთან. და როცა შენ თავში არანაირი შინაარსი არ შეგდის და იტანჯები, ეს ფაქტობრივად არის ლოცვის დამახინჯება და სულიერი ზიანი უფრო ადგება ადამიანს ამით, ვიდრე რაიმე სარგებლის მიღება ხდება ესეთ რო ესეთი ლოცვა. მაგრამ ეს არ უნდა აგვერიოს გონების გაფანტვასთან თქვა ხანდახან. რას ადამიანი ლოცვაზე და გაეფანტება გონება. ხა კონცენტრირებული ლოცვა ეს კიდე ცალკე ღვაწლია, რასაც მიღწევა უნდა. რა თქმა უნდა, დამავრკოლებელი არ არისო გონება გაგეფანტა. აქ საუბრობს დაღლილი ხარ და ფიზიკურად ძალები არ მოგდევს იმისათვის, რომ გონებრივად წაიკითხო ლოცვა.
გეძინება ან აბსოლუტურად გათიშული ხარ ადამიანი. რა თქმა უნდა, ეს აუცილებლად არ წარმოადგენს. და კიდევ ერთ წინაპირობაზე მინდა ვისაუბრო ზიარების არასწორ წინაპირობაზე ასე ფრჩხალებში. არის შემთხვევები და დღემდე არის პრაქტიკაში, როცა ადამიანი ზიარებისათვის ემზადება, რომ წინასწარ ამარხულებენ ზოგიერთი სასულიერო პირები. აი სამი დღით წინასწარ ამარხულებს. ესე რა თქმა უნდა ძალიან ის გამოგონილი პრაქტიკაა. შეიძლება ჩვენ ჟულის კანონში გვა განსაზღვრული დღეები, როდესაც მარხვის დღეები. ძირითადად უძველესი მარხვა ეს არის დიდი მარხვა, წმინდა 2:20, რაც მოციქულთა დროიდან იღებს სათავეს და ასევე მეორე, რაც ასევე მოციქულთა დროიდან იღებს სათავეს 4-შაბათ პარასკევის მარხვა. და მე რამას დაემატა ის წლის სხვა ხანძრები მარხვები, ხო, პეტრე პავლოვის, მარიამობის და შობის. ამ დღეების გარდა, გარდიმ ერთდღიანი მარხვები, ასე თქვათ, ნათლისმცემლის თავის კვეთის დღე, თქვათ, ნათლისღების წინა დღე და ასე შემდეგ, სხვა დღეებში მარხვა მორწმუნეს არ მოეთხოვება. და როცა მორწმუნე ადამიანი, ქრისტიანი ადამიანი ამარხვებს იცავს, რაც არის სტანდარტულად დადგენილი, ხო, კანონებით, მას ზიარების წინ რამე განსაკუთრებული მარხვები არ მოეთხოვება. პირიქით, ეს არის ჯულის დარღვევაც. იმიტომ პირდაპირ გვეწერიო, შაბათ, კვირის მარხვა არ შეიძლება. ეს არის სადღესასწაულო დღეები, მარხვა არის გლოვა. და რას გლოვობ, როცა ყველა ქრისტიანი ამას დღესასწაულობს. და ყველაზე მეტად არაპრაქტიკულიც არის. აი ჩვენ თუ ვიტყოდ, რომ მორწმუნე ყოველ კვირა უნდა ეზიაროს და უნდა ეზიაროს კიდეც ხშირად. თუ ჩვენ ყოველი ზიარების წინ ამ სამდღიან მარხვებს დაუწესებთ, გამოდის, რომ მთელი თავისი ცხოვრება მარხვაში უნდა გაატაროს ადამიანმა. და ეს აბსოლუტურად არაპრაქტიკულია და ანომალიამდე მიიყვანს ადამიანს. გარდა იმ შემთხვევისა, თუ ადამიანი დიდი ხანი არ ზიარებულა, აქვს რაღაცა ცოდვები თქვა აღსარებაში და შეიძლება ეპიდემიის სახით, რახან დიდი დრო არ ზიარებულა, შეიძლება ეპისკოპოსმა მღვდელმა მარხვა დაუწესოს, შეიძლება გადაბმულოთ ერთკვირიანი და ასე აზიაროს პირველად, დიდი ინტერვალის მერე. რომ ჩოლობრივ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ზიარების წინ მარხვების დაწესება, ეს არის ანომალია და ამისი გაკეთება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. თუმცა ეს როდესაც მრევლი რეგულარულად იცავს 4-შაბათს და პარასკევს ხშირად ეს ზიარება, მას დამატებითი მარხვის არა, რა თქმა უნდა, ეს სადაწერია და ესეთი მოთხოვნა არსად არ არის განსაზღვრული. და ის, რომ მოწმუნე ადამიანი ხშირად ეზიარებოდა, იმე გამორჩა, ამასაც მინდა და ყურადღება გამახვილებინა, საიდან ჩანს? აი ჩვენ გვაქვს პირველ შეწირულის ლიტურგიები. ჩვენ ვიცით, რომ დიდ მარხვაში, გარდა შაბათკვირისა, შუა კვირის დღეებში, ასე ვთქვათ, სრული ლიტურგია არ ტარდება. მაგრამ მოწმუნებს ზიარების საშუალება ეძლევა. რატო? აი ძალიან კარგათა განმარტებული, აი რა საჭირო იყო, კაი გასაგებია, რომ რაღაცა მიზეზებით შუა კვირაში შეიზღუდა, ასე ვთქვათ, წირვის ჩატარება გარდა შაბათკვირისა. შაბათკვირას ხო ტარდება და ხო აქ საშუალება მოწმუნესო შაბათს ან კვირას ეზიაროს დიდ მარხვაში. აქ პირდაპირ წერია, ესე იგი, ვთქვათ, ესე განმარტება იმის გამო, რო რახან მარხვა ეს არის განსაკუთრებული სულიერი ღვაწლის პერიოდი და კვირიდან კვირამდე მორწმუნე ადამიანი უნუგეშოთ არ იყოს, ანუ უნუგეშობა თითლებოდა. ამიტომ საშუალოდ კიდევ ორჯერ ზიარების საშუალება ეძლეოდა დიდ მარხვაში, გარდა შაბათკვირის. ესე იგი, რომ ავიღოთ, ადრეული ქრისტიანები დიდი მარხვის პერიოდში სამჯერ, ოთხჯერ ეზიარებოდნენ კვირის განმავლობაში. არა თუ ისე, რომ ყოველ კვირა ჩვეულებრივ უნდა ზიარებულიყო, ასე ვთქვათ, მორწმუნე ადამიანი. ამიტომ ის თქვა მინდა საბოლოო ჯამში, რომ ესეთ ვთქვათ, ესეთი ხელოვნური ბარიერების წამოწევა და დადგენა ზიარებისათვის, მორწმუნე მრევლისათვის, არის აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, მიუღებელი და არანაირად არ მოდის წორებაში არც კანონიკურ დადგენილებებთან და არც უძველეს კლასიკოს საეკლესიო მამათა სწავლებასთან. ზიარება ეს არ არის ღვთის აკუთრება. რო ვთქვათ, მან განსაზღვროს, ვისი მრევლი არ აზიაროს ან ვისი არ აზიაროს. ერთ რამ უნდა გვესმოდეს, როცა მორწმუნე ადამიანი მოდის, უნდა სხვა ტაძრის მრევლი. და ამბობს, მე აღსრება ნათქვამები და მოძღვრისგან მაქვს კურთხევა. იმის იქით ღვთის, ასე ვთქვათ, პასუხისგებლობას არაფერი აღარ წარმოადგენს. მე როცა მქონია ამასთან ამაზე საუბარი სტუდენტებთან ან სხვა მოძღვრებთან, უთქვიათ, რომ აი გულწრფელად, რომ აი ღვთელი ვარ და იქნება და უღირსად მოდის ადამიანი, მე რა ვქნა, რომ ესეთი ვაზრეა, რომ არასწორი წარმოდგენა გვაქვს ჩვენ ამაზე. ჩვენ თუ ახლა შეგნებულ არაეკლესიურ ადამიანს ვაზიარებთ, ვიცით, რომ არეკლესიური ან ეკლესიის მაგინებელს დგებით და ვაზიარებთ, იქ რა თქმა უნდა შენი პასუხისგებლობის საკითხი დგება. მაგრამ როცა ადამიანი მოდის და ამბობს, რომ მე ვარ ქრისტიანი და მაქვს კურთხევა ზიარებაზე, იქ ღვთის პასუხისგებლობის საქმე უკვე ჩერდება და არაფერს აღარ წარმოადგენს. მან უნდა თავისუფლად გასცეს ზიარება და რაღაცა გამოგონილი მოტივებით არ შეიძლება, რომ მორწმუნე ადამიანი დააბრკოლოს იმის გამო, რომ არ იცის რამდენი ხნით ადრე თქვა აღსარება, იმის გამო, რომ სხვა ტაძრის მრევლია, ან დაესწრო თუ არა საღამოს ლოცვას, ან ზიარების ლოცვები წაიკითხა თუ არა და ასე შემდეგ. ისე რომ ეს შეიძლება რაღაცა ის აღიქვას ისეც, რომ იმ მოძღვრის გარკვეული პატივცემულობა, ვისგანაც მოვიდა მრევლი ამ ტაძარში საზიარებლად. როდესაც ლოცვა კურთხევით მოძიდეს, შენ მაინც არ აზიარებ.
ეს რა თქმა უნდა ეს კიდე ცალკე ეთიკური საკითხი, არაძმური დამოკიდებულება. Რომ ესე იგი შენ მღდელს უდლათ არ აღიერე ფაქტიურად, ესე გამოდის, რომ ადამიანი ამბობს, რომ იმას ახსერება ჩავა. ან ამას არენდობი, ვინც მოვიდა და გეუბნება, რომ კურთხევა მაქვს. ხო. ან იმის კურთხევას არ მიიჩნევა. ანუ ეს ცოტა ისეთი უხერხულ სიტუაციას ქმნის. Ну, რბილად რო თქვა, უხერხულ სიტუაციას ქმნის. კაცი, გარდა იმისა, რომ როგორც ეხლა ბძანე, ეს არ არის უბრალოდ საკუთრება, ზიარება. არამედ ეს არის სოგადად ეკლესიის საქმე, ეს არის ხალხი, ვინც მოდის არის ეკლესიის მრევლი და უბრალოდ მსახურებაც არის სოგადად იმ ეპარქიის უდელთავრის კურთხევით შესრულებული მსახურება. რა თქმა უნდა, მამო, აი ეს უნდა განისაზღვროს, რომ აი ესეთი მოტივების გამოგონება არის აბსოლუტურად უსაფუძვლო. და რაც თავარია, რომ ღვთელს უნდა გესმოდეს, რომ შენ ხარ ქრისტეს მსახური და შენ დადგენილი ხარ არა იმისათვის, რომ შენ რაღაცა იუფროსო, ასე თქვა, ამ შენი სტატუსით და აი ამით თითქოს შენი თავი მაღლა დააყენო ვიღაცას, ეს არასწორი დამოკიდებულება. რომ შენი ხელით ადამიანები თანაზიარი გახადო იმ დიდი მადლისა, რაც ქრისტემ ყველა ადამიანისათვის თავისი ჯვარცმით გაიღო ყველა ადამიანისათვის და არა კონკრეტული სტატუსის ადამიანებისათვის. ამიტომ ესეთი ბარიერების დაწესება უკვე შეიძლება თქოს ქრისტეს საწინააღმდეგო ქმედება. შენ ღმერთმა ღვდლად ამის გამო არ გამოგარჩია, რომ მის საიდუმლოს დაბრკოლება შეუქმნა და ასე ვთქვათ, მოწმუნეები განეყენო პირიქით, ხალხი უნდა მოიზიდო ამ მადლის საზიარებლად. ესაა ასე ვთქვათ მოძღვრის მისია, პასტორალური მიდგომა, ესე ვთქვათ. დიდი მადლობა, მამა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ მაყურებელს შევახსენებთ, დღეს ვისაუბრეთ სხვადასხვა პრაქტიკის შესახებ, რაც უკავშირდება ჩვენს ეკლესიებში ზიარებას და ეს სხვადასხვა პრაქტიკა შეიძლება იყოს ოდნავ განსხვავებული ან მნიშვნელოვნად განსხვავებული, ყველაფერს თავისი მიზეზი და ახსნა აქვს და არსებობს რაღაცა გარკვეული ჩარჩო, რომელთაც უნდა ვიხემძღვანელოთ. რომ ნაკლები იყოს შეკითხვები და ცხადი იყოს თუ რა ნაბიჯებს გამთ და შინაარსი რა არის, რასაც მივიახლებით აი ამ საიდუმლოს, აი ამის შინაარსი რა არის. ჩვენ აქ შევეხეთ ზოგადად ზიარების წინაპირობებს, როგორ ლიტურგიასთან დაკავშირებით, როგორ ჩამოყალიბდა ერთ ფორმაში აღსარება, რა ადგილს იკავებს ზიარებისთვის მზადების დროს ასაკი, აღსარებასთან დაკავშირებით, რა ასაკიდან შეიძლება ადამიანს აღსარება მოეთხოვოს, მარხვა, რომელიც ასევე უკავშირდება ზიარებისათვის მზადებას და ისტორიული სახე, თუ თავდაპირველი პირველი ქრისტიანების საიდუმლოს ერობები და ეს ზიარება რა ფორმისა იყო. მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადო, მამა, მობრძანებისათვის. მინდა დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე, კეთილი სურვილებით კვლავ გვიყურეთ სტუდიაში გზა გასაყართ. კარგად ბრძანდებოდეთ.